მზემინარ მჟავანაძე პირველი საჯარო სკოლის ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგია. მან სერტიფიცირება პირველივე წელს გაიარა, თუმცა დღეს უკვე პროგრამის დადებით და უარყოფით მხარეებზე საუბრობს. იგი თვლის, რომ ბევრი რამ დასახვეწია და განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ პროგრამაში გარკვეული ცვლილებები უნდა შეიტანოს. მზემინარ მჟავანაძის მსგავსად ფიქრობს პირველი საჯარო სკოლის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი. მაკაჯანაშვილი თვლის, რომ მასწავლებელი მხოლოდ გამოცდით არ უნდა შეფასდეს. პრაქტიკული მუშაობის მიხედვითაც უნდა გამოიცადოს. Ძალიან ბევრი კარგი მასწავლებელი, არასერტიფიცირებული მასწავლებელი დარჩა თითქოს მიღმა და სერტიფიცირებაში ძალიან ისეთი მოხდა რაც ზოგიერთი მასწავლებელი არც თუ ისეთი მასწავლებელი აღმოჩნდა სერტიფიცირებული. ასე რომ სერტიფიცირებას ჩემი აზრით თუ მიუხედავად იმისა, რომ მასწავლებლები მეტნაკლებად მოიმზადენ, მეტნაკლებად კიდევ შეივსეს თავენტი ცოდნის მარაგი, უფრო მობილიზებულები იყვნენ და თავისი ცუდი შედეგიც გამოიღო მან. რაღაცა წლებმა აჩვენა, რომ რაღაც გარკვეული ხარვეზები არსებობდა ამ სერტიფიცირების პროცესში, ამიტომ ეხლანდელ კანონპროექტში, რაც არის წარმოდგენილი, მისცეს მასწავლებლებს ალტერნატიული შესაძლებლობა, ანუ სქემაში ჩართვის გზით შეიძლება რაღაცა ეტაპობრივად სხვადასხვა აქტივობა ობების საშუალებით მოაგროვონ კრედიტ ქულები და რა თქმა უნდა ეს აქტივობებიც ადამიანების მიერ პედაგოგის კვალიფიკაციის ამაღლებას შეუწყობს ხელს და ეხლა ეს კვალიფიკაციის ამაღლება კიდე აისახება საგაკვეთილო პროცესზე. ნანა ჩიტაძე იმ პედაგოგთა შორისაა, რომელთაც სერტიფიცირება ჯერ არ გაუვლიათ. ხელოვნების პედაგოგი თვლის, რომ მასწავლებელთა პროფესიული განვითარებისათვის მხოლოდ გამოცდა საკმარისი არაა. ნანა ჩიტაძის აზრით, ყველა პედაგოგმა გადამზადების სახით ტრენინგები ყოველწლიურად უნდა გაიაროს და განათლების სამინისტროს ახალ მოთხოვნებს ფეხი აუწყოს. სერტიფიცირებით ერთი გამოცდით მასწავლებლის შეფასება არაფრით არ შეიძლება, არც ერთი გაკვეთილის ჩატარებით შეიძლება, იმ დროს ისე ინერვიულოს ადამიანმა, რომ საერთოდ ის თავისი ცოდნა და განათლებაც ვერ გამოაჩინოს და ვერ იმუშაოს. ყველა სასარშევლია და ეს გადამზადება ძალიან კარგია. მასწავლებელი თავიდან ბოლომდე გაივლის იმას, რაც ახალია. პედაგოგთა მოსაზრებას შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის წარმომადგენლებიც იზიარებენ. მათივე მტკიცებით პროგრამა სრულყოფილი არ იყო. ცენტრის დირექტორის მოადგილის განმარტებით მნიშვნელოვანია მასწავლებლის შემოწმება საგაკვეთილო პროცესზე მოხდეს. ივან მინდაძის მტკიცებით უნდა განისაზღვროს, თუ როგორ მუშაობს იგი ბავშვებთან ან როგორ წარმართავს გაკვეთილებს. ვფიქრობ, რომ მომავალში არ ვიცი რა სახის დოკუმენტს დაამტკიცებს საბოლოო ჯამში პარლამენტი, რა სახეს მიიღებს ეს სერტიფიცირების სქემა, მაგრამ იქ კაც მე ვისურვებ, რომ იყოს ის მრავალ კომპონენტიანი შეფასების სისტემა შენარჩუნებული და ფიქრობ, რომ გამოცდები ამის ინტეგრირებული ნაწილია. ეს გამოცდა მნიშვნელოვანი არის, მაგრამ არ არის საკმარისი პირობა სრული და ობიექტური შეფასებისთვის. პრაქტიკოსი, წარჩინებული მკვლევარი და მენტორი, ეს ის ოთხი საფეხურია, რომელიც კანონპროექტის მიხედვით საჯარო სკოლის პედაგოგებმა კარიერული წინსვლისთვის უნდა გაიარონ. ყოველი საკვალიფიკაციო კატეგორიის მინიჭება დადასტურებული იქნება შესაბამისი სახელმწიფო სერტიფიკატით. ყოველი მომდევნო საკვალიფიკაციო კატეგორიის მასწავლებელი კი სრულად უნდა ფლობდეს წინა საკვალიფიკაციო კატეგორიის კომპეტენციას. რა სახით დაიდება პროექტი, ჯერჯერობით უცნობია. შეფასების სისტემა ამ დროისათვის განხილვის პროცესშია.